ძალიან კარგ საქმეს აკეთებს გიორგი, ტერასებზე მე ვიცი რომ 70-იანი წლების სტუდენტობა დადიოდა და ამ ტერასების აღდგენაზე მუშაობდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქმე და სხვათაშორის ტურისტულათაც არც თუ წამგებიან კი არა მომგებიან იქნება, იმიტომ რომ სანახაობრივათაც ძალიან ლამაზია. პერადად მე ვფიქრობ რომ საერთოდ ასეთ ახალგაზრდებს ნებისმიერმა ხელისუფლებამ უნდა შეუწყოს ხელი. აი როგორ უნდა შეუწყოს ხელი და რაც თქვა ზუსტად გიორგი მკითხვაშივე ჩანს პასუხი, აქ თქვა რომ იაფი ასე თქვა უფრო ნაკლები პროცენტი აფი კრედიტები იყოს ბიზნესის ხელშეწყობა რაღაცა სპეციალური საგრანტო პროგრამების, აი ასეთი წამოწყებისთვის შეიძლება რომ თან ეს ეროვნულ საგანძურსაც უკავშირდება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ამ რეგიონში მცირე მიწიანობის გამო იყოფოდა ესე ტერასება და მით უმეტეს ადგილობრივი ვენახები ადრე ვერ წარმოიდგენდა ადამიანს რომ სამცხე-ჯავახეთში ყურძენი მოდიოდა იქ მესხურღვინოს დალევდა და 300-მდე ჯიშის ყურძენია როგორც ვიცი და ძალიან დიდი და სამომავლო საქმე კეთდება. უბრალოდ მე მაქვს კიდე ფიქრობთ რომ ესეთი მიდგომაც უნდა იყოს, როცა ასეთი პროექტები ხორციელდება, აუცილებლად ადგილობრივი მოსახლეობა უნდა იყოს ჩართული ამაში. მით უმეტეს გონი არის შემორჩენილი ის ხალხი, რომელმაც იცის ეს ტერასები როგორ კეთდებოდა. როგორც ვიცი კიდე საროშია, ხერთვისშია, აღსადგენი და ტოლოში.